უკვე საღამო პირია, მზე ჩადის, გარეთ ჩვეულებრივზე მეტად ცივა. აქ კი ცოდახანში დათბება, დათბება პოეზიით, მხიარული ისტორიებით, წყნარი მუსიკითა და ბოკალი თეთრი ღვინით. ახლა გვიანი შემოდგომა, ყველაფერი კი ცოტათი ადრე დაიწყო. ცენტრმა თავის დროზე პირველად რაც გააკეთა, ეს იყო ჩვენი არაჩვეულებრივი კვარტეტის ბიჭები, საჩიკო ბერიძე, გიორგი ბერიძე, ნიკო შამპერიძე და აჩიკო გოგიტიძის კვარტეტი, რომლის პირველი საღამო ჩვენ აქ ცენტრში გავაკეთეთ და ამასთან ერთად გავაკეთეთ მუსიკალური ცენტრის ახალი ვიდეოკლიპის პრეზენტაცია. ეს იყო ჩვენი დასაწყისი. პარალელურად არაჩვეულმა ადამიანმა ნანა მესხმა ჩვენ უკვე სხვა ფორმატით შემოგთავაზა ეს საღამოები. 4000-ზე მეტი სიმღერის ავტორი, კომპოზიტორი ნანა მესხი თვეში ერთხელ მუსიკალური ცენტრის არტკაფეს სტუმრობს თავისი პროექტით ყავა ქვიშაზე ნანა მესხთან. ძალიან ძნელია ამ ტიპის კომუნიკაცია და მსოფლიოში ყველაზე რთული და ძვირადღირებული პროექტებია ასეთ საღამო. რაც შეეხება სალონური საღამოს მასშტაბს, მასშტაბი დიდი ვერ იქნება. ეს არის თავისთავად თავის სახელში ვედევს, რომ უნდა იყოს ცირე. სპეციფიკურია და უნდა იყოს დარბაზი მცირე, არ უნდა იყოს ეს მრავალრიცხოვანი, მაინც ბევრი გვესწრება, მინდა გითხრათ. სალონური საღამო თავისთავში გულისხმობს ინტერაქციას ძალიან ახლო მანძილიდან, ამიტომ აქ ცნობილი ადამიანები სულ სხვა კუთხით იხსნებიან მაყურებლის წინაშე. სიტყვის წარმოთქმის უბრალოებით და სისადავით აქ ნამდვილი ჰარმონიული ატმოსფერო იქმნება. აბსოლუტურად სხვა განწყობა გაქვს, იმიტომ რომ არ ახარ რაღაცა აი იძულებული, მაინდამაინც იქ რაღაცა თავი კარგად გამოაჩინო ან რაღაცა მოყვიან იქ რაღაცა წაიკითხო. ძალიან საინტერესო რამე, პროფესები ადამიანებს, რომლებიც აი ესე უშუალოდ ახლოს ყავს და კარგია. მოდის რამოდენიმე ადამიანი, გარკვეული რაოდენობა ადამიანების, რომლებსაც უნდათ არა კონცერტის ნახვა, არამედ შენი პიროვნების გაცნობა. უშუალოდ ეკონტაქტები მსმენელს და ეფერები გეფერებიან ძალიან ახლო მანძილიდან. დიდი დარბაზიდან ამოვიწეთ უფრო შეგრულ საუბრო სიტუაციაში, რაც უფრო მეტად ხსნის შემოქმედის აზრებს, უფრო სხვანაირი საუბრები მის გარდა იმისა, რომ ღერიან ცეკვავენ და ასე შემდეგ, პოეტები, მომღერლები, მსახიობები, ძალიან ბევრი წარმომადგენელი იყო კულტურის აქ. არიან ისეთებიც, ვინც გემრიელ ლუკმას სწორედ ბათუმელი მაყურებლისთვის ინახავს. ნინი შერმადინმა, რომელიც თითქმის 4 წელია ამერიკის შეერთებულ შტატებში მოღვაწეობს, ნიუ-იორკში გადაღებული კლიპის პრეზენტაცია სწორედ სალონური საღამოსთვის შემოინახა. ბათუმი არის ჩემთვის ძალიან საყვარელი ადგილი, უკავშირდება ჩემ ბავშვობას და აქ მსმენელი ყოველთვის ძალიან თბილად ხდებოდა და აქ მსმენელი ყოველთვის ძალიან კრიტიკული იყო. პროექტი, რომელიც სულ რამდენიმე თვეში თვლის, არ არის სეზონური. ამიტომ წელიწადის ნებისმიერ დროს ბათუმელებს და არამარტო ბათუმელებს შესაძლებლობა აქვთ ახლო მანძილიდან გაეცნონ ცნობილი ადამიანების შემოქმედებასა და ხასიათს. ჩვენ ამაზე არ ჩერდებით, ვეძებთ რაღაც სიახლეებს, აუცილებლად ეს რაღაც ფორმით შეიცვლის მის სახეს და ალბათ სხვა სივრცეში გადავალთ უფრო სხვა მომენტით. ჩვენ არ ჩერდებით, ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას. აქ ვერ ნახავთ ყალბსახეებს, ზერელე და არაგულ წრფელ ჟესტებს. აქ თავისუფლებაა, თავისუფლება, რომელიც ასე ხიბლავს ადამიანებს. სწორედ ეს არის ნამდვილი მიზეზი, რომელიც საერთო ჯამში სალონური საღამოების სტუმრებსა და მაყურებელს აერთიანებს.